კანონმდებლების ინიციატივების გარდა არსებობს კიდევ მესამე მოსაზრება და მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი მესამე სექტორს ეკუთვნის. არასამთავრობოები წვდომის გასაღებს მობილურ ოპერატორებსა და სასამართლოს რომ ანდობენ, ეს უკვე ვიცით. ახლა უნდა გავარკვიოთ, რამდენად მისაღებია მათთვის კანონმდებლების ვერსიები. თამარ ბუბაშვილი გაგვაცნობს, მოსწონს თუ არა მესამე სექტორს ხელისუფლების რომელიმე იდეა. არასამთავრობო სექტორს ხელისუფლების იდეა არ მოსწონს. კახა კოჟორიძე აცხადებს, რომ გასაღები, ეგრეთ წოდებული გასაღები შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელში არ უნდა დარჩეს და მისი თქმით სწორედ ეს არის ცვლების მთავარი მიზანი. კახა კოჟორიძე დღეს ძალოვანი უწყების მიერ ამოღებულ ფარულ ვიდეო ჩანაწერებს იხსენებდა. კანონის მოსმენის განმახორციელებელი პირიდან დასჯილი არავინ არ არის აბსოლუტურად. შესაბამისად, კითხვა თუ რატომ უნდა ვენდოთ ეხლა შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ კარგად მოიქცევიან და ასე ვთქვათ, აი ამ მეთოდს აღარასოდეს მომავალში არ გამოიყენებენ, ეს ჩემთვის არის გაუგებარი. აღნიშნულ საკითხზე საქართველოში ამერიკის ელჩი რიჩარდ ნორლანდის გამოეხმაურა. This issue of surveillance is მოსმენების თემა მნიშვნელოვანია ყველა ქვეყანაში და ამაზე საჯარო დებატები და მოსმენები იმართება. გასაკვირველია, ეს თემა საქართველოშიც აქტუალურია. პოსტსაბჭოთა გამოცდილების გათვალისწინებით, ყველა ქვეყანას საკუთარი მოდელი აქვს, რომელიც მისთვის არის სასარგებლო. მნიშვნელოვანია რა ის წყარო, სადაც დაკვირვება ხორციელდება, არამედ რამდენად დამოუკიდებელია დამცავი საშუალებები. ამერიკის შეერთებულ შტატებში კი ისეთი პრაქტიკა გვაქვს, რომ გადაწყვეტილებას დამოუკიდებელი მოსამართლე იღებს მოსმენის ნებართვის გაცემაზე. გარწმუნებული ვარ, ქვეყანა გამოიმუშავებს ისეთ მოდელს, რომელიც მისთვის იქნება სასარგებლო. საკანონმდებლო ორგანოს სულ ერთი კვირა რჩება იმისთვის, რომ კანონპროექტი სამი მოსმენით სესიაზე მიიღოს. ამის შემდეგ უკვე პროექტი უნდა გადაეგზავნოს პრეზიდენტის ადმინისტრაციას და უკვე გიორგი მარგოლაშვილი გადაწყვეტს, მოაწერს პროექტს ხელს თუ გამოიყენებს კიდევ ერთხელ თავისუფლებას, დაადოს ვეტო. სანამ კანონპროექტი არ შევა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, გიორგი მარგოლაშვილის ადმინისტრაციაში არაკეთებენ არანაირ კომენტარს, თუმცა მანამდე ჩემი კოლეგა დავით საკარელი ესაუბრა კომპანიებს მშვიდობისა დავით და რასაც ხადებენ, როგორია კომპანიების პოზიცია. ვიდრე უშუალოდ საქართველოში მომუშავე ოპერატორების პოზიციას გაგაცნობთ, გეტყვით, რომ ქრონიკამ სატელეფონო ინტერვიუ ჯოზეფ კანატაჩისთან ჩაწერა. ის ევროსაბჭოს ექსპერტია, რომელიც ფარული მოსმენების საკითხზე მომუშავე ჯგუფთან ერთად მსჯელობდა იმაზე, თუ ვის ხელში უნდა იყოს ეგრეთ წოდებული გასაღები. When it comes to keys, მიზანშეწონილია ორი გასაღები არსებობდეს. ძალოვან უწყებას მეორე გასაღები უნდა აბალანსებდეს. ვინ შეიძლება იყოს მეორე გასაღების მფლობელი? ეს რთული შეკითხვაა. ერთ მნიშვნელოვნად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პერსონალური მონაცემების დაცვის სამსახურმა მონიტორის როლი უნდა შეასრულოს. მისი ფუნქცია მოქალაქეების დაცვა და არა მოსმენა. რა შეეხება მობილური კავშირის კომპანიებს, მათ არ სურთ პასუხისმგებლობის აღება. საინტერესოა, რა არის მიზეზი. შესაძლოა მათ სურთ მომხმარებელთან გამჭვირვალე ურთიერთობა შეინარჩუნონ. რაც შეეხება თავად ოპერატორებს, კომპანია GeoCell-ში ამბობენ, რომ მათთვის უმნიშვნელოვანესი მომხმარებლის კომფორტი და ინფორმაციის დაცულობაა. მთავარია, რომ ნებისმიერი საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც ამჟამად განიხილება თუ განხილული იქნება მომავალში, დაკავშირებული იყოს ჩვენი აბონენტების პერსონალური ინფორმაციის მაქსიმალურ დაცულობასთან და ის კითხვა, თუ ვისთან უნდა იყოს გასაღები, ჩვენთან, სახელმწიფოსთან თუ ნებისმიერ სხვა მესამე პირთან, არ არსებითია. თანახმა არიან თუ არა, რომ გასაღები კერძო კომპანიის ხელში იყოს, ამაზე ზუსტი პასუხი ჯერჯერობით სილქნეთში და ახალ ქსელებში არ აქვს. აქ ძირითადად მატერიალურ ტექნიკური რესურსების გამართვაზე ამახვილებენ ყურადღებას. ინფორმაციის შენახვა იმ სახით, რა სახითაც მოთხოვნილია და კანონშია გათვალისწინებული, მოითხოვს ძალიან დიდ რესურს ფინანსურად და ადამიანურ რესურსსაც. შესაბამისად, რა თქმა უნდა, დიდი ხარჯებთან დაკავშირებული და შეუძლებელია პირველ დეგემბრამდე მისი მოსწრება. შემიძლია ვთქვა, რომ არის რიგი სადგურები, სადაც პრაქტიკულად ეს, ნუ თეორიულად უბრალოდ რო გითხრათ, შესაძლებელი იქნებოდა, ოღონდ არის მთლიანად გადაიარაღება ჩასატარებელი, ანუ ტექნიკური უზრუნველყოფა არის შესაძლებელი, რაც გარკვეულწილად ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. ჩვენ დღეს მაქთის თანაცუცადეთ დაკავშირება. ვიდეო კომენტარზე აქ უარი გვითხრეს, კომპანიამ განცხადება გავრცელა, რომელშიც ნათქვამია, რომ უკეთესი იქნება, თუ კი ორ გასაღებიანი მოდელის პირობებში ერთ-ერთი გასაღები კომპანიის ფარგლებს მიღმა საჯარო უფლებამოსილების მქონე სტრუქტურებში იქნება, რადგან კერძო კომპანიების უკან არიან უცხოური დამფუძნებლები და ამ პირობებში მაღალია რისკი იმისა, რომ არაუფლებამოსილ პირებს ჰქონდეთ შეუზღუდავი წვდომა აღნიშნულ ინფორმაციაზე.